COVID პანდემიის პირობებში დისტანციური სწავლების ხარვეზებზე კი განათლების სფერო სპეციალისტები ლაპარაკობენ. ისინი ამბობენ, რომ დისტანციური სწავლების სისტემა სრულიად გაუმართავი და მოუწესრიგებელია, რადგან სამინისტრო არ აკონტროლებს სწავლების დონეს. მათი თქმით, აუცილებელია განათლების სამინისტრომ დროულად მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილებები და საქმეში ჩართოს სპეციალისტები. წინააღმდეგ შემთხვევაში, რამდენიმე წელში, განათლების დონე ბევრად უფრო დაბალი იქნება. სამწუხარო დღეს საზოგადოებისთვის არ არის ცნობილი რეალურად მონაცემები იმის შესახებ, თუ რა შედეგებზე გავდივართ, როგორი არის დასწრება, როგორ ართმევენ მასწავლებლები თავს, როგორი ხარისხით ხდება დისტანციური სწავლება. ძალიან სამწუხაროა, რომ სამინისტროს მხრიდან ასეთ ტიპის ინფორმაცია არ საჯაროვდება. ამ პრობლემების შესახებ უნდა იყოს უფრო გაცილებით უფრო ღია საუბარი. არა აქვს არანაირი კვლევა განათლების სამინისტროს იმის მიხედვით, რომ განსაკუთრებით რეგიონებში რა სიტუაცია, თუნდაც დისტანციური სწავლის აუცილებელი ერთ-ერთი პირობის ინტერნეტის მიწოდებასთან დაკავშირებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთლიანად ერთი წელი და კარგა საგანმანათლებლო პროცესმა უკვე ამ უნიათო ხელისუფლების გამო, რომელმაც უბრალოდ არაფერი არ გააკეთა იმისთვის, რომ ოდნავ მაინც გაეუმჯობესებინა პროცესი.